დევანდელ კასტინგს კი კარატისტთა ჯგუფი ალიგატორი გახსნის. მე ვარ თათია მელუა 25 წლის და წადღეს წარმოვედგენ კარატეს კლუბ ალიგატორს. რო go ahead alligator. უი, ნიანგებით გახატიათ ხო ალიგატორები უბრალოდ. მაგოსთან მეგონა. მარტო ბიჭები ხარ? არა, არა, გოგოები ხარ. გოგოები ხარ. თქვენ? მე მწხნელი. აა, სესი. სესი. მოგესალმებით, ჩვენ რა 51 სკოლასთან არსებული შოტოკან კარატე დოს ჯგუფი ალიგატორი. დღევანდელი შოუ და სიუჟეტი, რომელსაც ჩვენ წარმოგიდგეთ, არის საკმაოდ სახალისო და ძალიან რთულად შესასრულებელი. რა მხელა ტექსტი გისწავლია? არა, ნასწავლი არა მართლა. დღეს რა უნდა შეგვისწავლოთ მაგალითად რა თქვით? ერთ-ერთი სიუჟეტი, რომელიც ჯერჯერობით სურპრიზია. სურპრიზები, ჯუმათი ყავს. სურპრიზები. კარგი, დავიწყოთ აბა სიურპრიზი. James Bond. გაერთეთ კარგად? კაი იყო. გაერთო გაერთეთ ეს სამთავარი. მეორე ვიცი. კოჩა ბავშვებო, ძალიან მომეწონა, ძალიან ვიხალისე და ძალიან გავერთე მე პირადად და ხალხის რეაქციებზეც ხვდებოდით, რომ მოეწონა ძალიან. ჩემი საზრით იყო კარგი მოფიქრება იმისა, რომ გეჩვენებინათ შოუ ბავშვებო, ეს ყველაფერი შედგავ, ნახეთ. მე ვამბობ კის. მეორე ჩემგან. მესამე ჩემგან, გელოდები ჩემდეგ თორში. მადლობთ. სამი კი. ყველაფერში მადლობა, ხართ მაგარი, წვნელი ხართ, მოკეთე. მოდი, ხა მეორე თავისთვის უფრო მაგარი. ალიგატორი. ხიარულმა და ნიჭიერმა კარატისტებმა ჟიურისა და დარბაზის გახალისება მოახერხეს და შემდეგ თურშიც გადავიდნენ.